შევიდეთ ფული. მოკლედ შემაზე ჩვენ აი ეგ ურმავს გაუკეთებია კარგი ნექსტ ველზე წამოვიდნენ ბიტკოინების შესახებ. ბიტკოინი, რომელიც არის კრიპტოვალიუტა, რომელიც არის კომპიუტერი გამოიმუშავებს პროცესორი დედალობის და საშუალებით ალგორითმით პროგრამის, რომელსაც თავისი ფასი ადევს. ერთი ბიტკოინის ფასი არის დღეს საქართველოში, საქართველოს მსოფლიო ბაზარზე 254 დოლარი, ის მერე ვცდობ 300-ც იყო, 700 დოლარიც იყო და გააჩნია დროს შეიძლება ძალიან გაიზარდოს. მალე ის ჩვენთან საქართველოშიც იქნება ჩვეულებრივად, ნებისმიერ ბანკომატებში და რაღაცა როგორც წარმოუდგენია. ჩვენ ახლა მთავარი ბევრს ვერც ეგაწნით თავს. ეს არის, რა ვიცი, დაწვრილებით არის ჩვენს კომპიუტერი გამოიმუშავებს პროცესორი, დედადაფით, შეგვიძლია ასეთი რაღაცაც ვერ წამოვმოთ, მაგრამ ჩვენ სრულიად უფასოდ უნდა შევქმნათ ყველაფერი. ახლა მთავარი, ჩვენ პირველ რიგში უნდა გვქონდეს მუშა დაცული ელექტრონული ფოსტა, რომლის საშუალებითაც ჩვენ უნდა პირველ რიგს, სადაც დავრეგისტრირდებით, რომ ყველაფერი გავიყვანოთ. პირველ რიგში უნდა დავრეგისტრირდეთ EUBOT-ზე, აი ეს საიტი EUBOT-ი, რომელიც არის ლიტვა ლატვია ესტონეთში რომელი რაღაცა ზუსტად არ ვიცი, თუ დაინტერესებს იმასაც თავისუფლად მოიპოვებთ ინტერნეტში. ეს საიტი არის, რომელშიც მიმდინარეობს ეს მაინერის პროგრამები არის, აი მაინერი ანუ შახტიორი. აი ამ წუთას მე დოგკოინებს, დოგკოინების ფასი ვხედავთ, აი ცოტა არის, მაგრამ თავისებურად ჩემი აი ღრუბელი აბალოჩკა, ეს ქვია, სადაც არის თავისებურად ფული ჩადებული, ამას სიჩქარე გააჩნია და რომელიც მოიპოვებს, განამუშავებს ალგორითმულ პროგრამით თავისებურად დოგკოინებს. ანუ ჩვენ შემიძლია გადავრთო ეს სხვადასხვა ადგილებზე, მაგრამ პირველ რიგში რაც მინდა გითხრათ, ჩვენ ამ საიტზე მუშაობას არ ვაპირებთ. არ ვიცი თუ ვინმეს დააინტერესებს, უფრო მეტად მე მიმაჩნია, რომ რაც გადავხეტი ეს დრო, რაღაც დაბალი პროცენტი აქვს, ჩვენ უფრო მეტი პროცენტის მოგება გვინდა, ჩვენ აქ გვაინტერესებს ანგარიშის გახსნა, უფრო მეტად თანხა აი ყველა ვალიუტა, რომელსაც ინტერნეტში მივიღებთ და ეს თანხა რომ მოვუყაროთ ერთად და შემდეგ ჩავდოთ იქ ის საქმეში, თავისებურად საიდან მოვიპოვეთ ამაზე ჩვენ პირველ რიგში უნდა, აი ეს ჩემი ანგარიშებია, სადაც ბიტკოინი, ლაიტკოინი, ბლეკკოინი, ნამეკოინი და ეს ანგარიშები. ანუ თითოეულს უნდა გაგვაჩნდეს, ვინც ამ საქმეში ჩაერთვება გამომუშავებაზე, აი ესეთი ანგარიშები აქ არის, სხვაგან შეგვიძლია, მაგრამ აქ არის ძირითადად უფრო კარგი, აქ თავისებურად ბონუსები არის ყოველდღე თუ შეხვალ, თავისებურად იმ ბონუსები ერთ დოგკოინი ჩვენ შეგვიძლია რუბელი მაინინგისათვის ერთი დღე დავიქირავოთ და თვითონ მაინინგი დავაპროგრამოთ, გავზარდოთ ღრუბელი და რომელიც თავისებურად პატარა რაღაცას მოგვიგროვებს, რომელიც თავისებურად გამოგვადგება. აი ახლა როგორ დავრეგისტრირდეთ EUBOT-ზე, მე გავთიშავ ჩემ საიტს ამ წუთას, გავთიშავ, გადავალ სხვა ბრაუზერში და შევბედეთ EUBOT-ზე, EUBOT-ზე აი ესეთი არის, როგორ მიმდინარეობს ამ წუთას აი ამდენი ბიტკოინი, გავნალოთ ეს 255-ზე, თავისებურად იქ ვერ დავინახე ახლა. სიმბოლს ვაჭერთ, ანუ დარეგისტრირებას აქ დავაჭერთ ხელს ჩვეულებრივად და აი აქ რეგისტრირდებით, მაგრამ მე თქვენამდე შევედი უკვე და დავრეგისტრირდი, ამიტომ მივცემ სინგ ის რაღაც ვიდეოს ჩაწერა ცოტა ისე ესე შემიშალა, აქ ჩვეულებრივად შევიყვანთ ჩვენს იმ კლუბში ჩვენ emails პირველ რიგში და შემდეგ პაროლს. პაროლი რაღაც რთულიც არ უნდა იყოს, მაგრამ ადვილად დასამახსოვრ, სადღაც უნდა ჩავიწეროთ ეს ყველაფერი, რომ ჩვენი ანგარიშები იყოს დაცული. შევიყვანთ კაფჩას, გავაჭერეთ sign in და მოვხვდებით საიტზე. ახლა მთავაზობს, რომ email დავადასტურო. მე ამ შემთხვევაში ვიღებ emails, ჩემ emailზე შევდივარ, აი აქ მოსული არის და დავადასტუროთ emailზე. აი about-ის დავადასტუროთ აი იქ ჩვენი აქაუნთი, რომ ნამდვილად ჩვენ მფლობელი ვართ. და ამიტომ შევდივართ ჩვენ საიტი, გვხდება ასეთი 254 დოლარი. აი ბონუსიც მომივიდა ერთი დოგკოინი და ამ შემთხვევაში განახებთ. აი. ჯერ ისევ და რა უნდა გავაკეთოთ პირველი, როცა ეს თანხა მოგვევიდა თავისებურად DOGCOIN-ი, რომელიც ძალიან მიზერული არის, მაგრამ მიზერულად შემდეგ ეს იზრდება და ყველაფერი. პირველ რიგში, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, აი ამ საიტზე ჩვენ არ ვმუშაობთ, მაგრამ მაინც თავისებურად რომ იყოს წარმოსადეგი, მაგ შეგვიძლია სხვაგან გავუშვათ, მაგრამ ეს საიტიც უნდა ვამუშაოთ, იმიტომ რომ გამოვიყენოთ ჩვენ შემდეგი მიზნებისათვის, აი ამ DOGCOINS ვდგებით, ავდგებით DOGCOINS, აი აქ ვაჭერთ ხელს. აი აქ მოგვიმუშავებთ, ანუ ყველაფერს პირველი უნდა შეხედვა და შემდეგ თავისებურად მიხვდებით, არაფერი დიდი პრობლემა არ არის. აი აქ DOGCOIN, ჩვენ ვყიდულობთ cloud mining-ის მას შარშა 24 საათი, აქ 5 წლიანებად იყო, მაგრამ ჩვენ უნდა ავიღოთ 24, მხოლოდ და მხოლოდ შა, მეტი არც ერთი სხვა, აი სხვა მინერებიც არის, მაგრამ მაინერები, ანუ შახტევებიო, ჩვენ ვიღებთ ამას. ავდგებით, ვყიდულობთ. ვყიდულობ 24 საათით არენდას ვიღებთ, ვაჭერთ, ვეთანხმებით და ამ დროს უკვე ჩვენ გარკვეული საშუალება მოგვცეს. ამ დროს ჩვენ, აი აქ კი დაიწყო ამან, უკვე მოპოვება დაიწყო თავისებურად ბიტკოინის, უკვე გაეშვა, მაგრამ ჩვენ ამ დროს რომ უფრო ყველაფერი კარგად გვქონდეს, ამისათვის რომ ეს თვითონ ეს ფოტო, ანუ ეს შევიძინოთ და შემდეგ არ დაგვიჩეს სხვა ბევრჯერ სასიარულო, ამიტომ აქ ჩამოვდივართ და დავწერთ გეშს. გეშს, ანუ თვითონ მაინერი მაინერს დაბრუნდა, ანუ ჩვენ დავრჩება იქ ერთ დოგკოინი. შემდეგ რას ვაკეთებთ? შემდეგ ვაკეთებთ, აი აქ ვაჭერთ დეპოზიტს. დეპოზიტში გვანახებს ბიტკოინის ადრესს, ანუ ანგარიშის ნომერს. ჩვენი ანგარიშის ნომერი, აი ანგარიშის ნომერი, ბიტკოინის ანგარიშის ნომერი. ახლა ამ წუთას მე განახებთ როგორ დავრეგისტრირდეთ ბიტკოინებზე. ბიტკოინის ანგარიშად მოვნიშნოთ და ეგ განახებთ შემდეგ მთავარი რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ, აი აქ გამოდის რაღაცა ერთი ადგილი უნდა აი გავაკეთებ. აი ასე მოვნიშნოთ, ცოტა დიდ ციფრია და იმიტომ ვერ დავამახსოვრეთ, ასე მოვნიშნოთ, კოპირებად მივცეთ და აი ახლა ჩვენ გადავდივართ ფრე, დაიმახსოვრეთ ფრე, დაიმახსოვრეთ ამ ყველაფერს ვიდეოს ფრე ვიდეო ფრე, აი მიწერია და მოდი აქედან გადმოვაკოპიროთ. ფრე ბიტკოინზე შევიდეთ პირობად. გავაკეთოთ აი ესე და შევიდეთ ბიტკოინების საიტის სარეგისტრაციოზე. აი ჩვენ შევდივართ, აი ბიტკოინების რეგისტრაციას ვაკეთებთ. აი აქ მივუთითებთ თქვენი ბიტკოინის ადრესი, მისამართი. აი აქ სვამთ, ანუ ეს უფრო ის მქონდა რეფერი ჩემი ის გადმომწერია ხო ეს უშუალოდ. აი აქ დავწერთ, აი ეს კოპირებად. აი აქ ჩავწერთ, აქ პაროლს შევიყვანთ, ჩვეულებრივ რაც გვინდა იმას, კიდევ პაროლს შევიყვანთ. აი აქ მივცემთ ჩვეულებრივ რომ რობოტი არა ვართ. ამ საიტს აქ ჩვეულებრივად რა არის გამოსახულიო, აი აქ ნამცხვარს რაღაცებს მივცემთ, მე ამ წუთას მე ამას არ გავაგრძელებ, ამას იმიტომ არ შემიშვებს, გაშვებული მაქვს ეს პროგრამა თავისებურად. აი აქ გავაკეთებთ ამას თავისებურად რეგისტრაციას, შევალთ ჩვეულებრივად პროგრამას შევალთ და შემდეგში რა ხდება აქ რეგისტრაცია მაილზე დადასტურება მე მგონი ნამდვილად არ ჭირდება, ცოტა დიდი ხნის ადრე გავაკეთე ეს. ამიტომ აი ახლა მოდი ვნახოთ ჩვენი აი ეს ფრე ბიტკოინი, რომელიც ამ წუთას ჩემთან არის, მუშაობს, აი როცა შევალთ ასეთი რაღაცა იქ თქვენთან ნოლები ეწერება, აი ჩემი ბიტკოინები რამდენი არის. აი აქ ვაკეთებთ შეცვალენ აქ რაღაც ესეთი მოიგონეს უკვე იცით ჩვეულებრივად, აი მაგალითად რომლებია ესენი, ეს არის, აი ეს რო ბიჭებო, აი მეტი არ არის. დავამბე, აქ შეიძლება იყოს სიტყვები, აი ჩვეულებრივ ლატარიასავით არის 750 სატოში, ანუ ვიტყვი ესე, აქ ჩვეულებრივად გათამაშება არის, შეიძლება მოვიდეს ეს ციფრებს შორის როგორ მოხდება ლატარია, შეიძლება უფრო მეტ, შეიძლება თუ ძალიან გაგვიმართლებს, ანუ შეიძლება დაახლოებით ერთი 200 დოლარიც მოგვიწევს. გააჩნია, ჩემი არ მომსვლია ასეთი, აქ თავისუფლად შეგვიძლია აი ასეთ მივიღებთ ბიტკოინებს. აქედან შეგვიძლია ჩვენ ბიტკოინების გადატანა, ავტომატურად ის ყოველ კვირა დღეს გააკეთებს, რამდენი ხანი დარჩა აქ იქნება ყველაფერი, ავტომატურ მომუსინჯავს, ერთ ბიტკოინსაც არ წაიღებს პროცენტად, შეგვიძლია ხელით, აი მითითებული სადაც მე მაქვს მისამართი, გადავა ეს, ჩვეულებრივად 6000 უნდა იყოს, 6000 სატოში, ნაკლები არა, მაგრამ 400 წაიღებს, ანუ შეგვიძლია დაველოდოთ და ავტომატურად გადავიტანოთ. აი ჩვენ რომ ახლა რო გითხრათ About-ზე, აქ მინიმალური გაითვალისწინოთ, აქ შესატანი მინიმუმ 50000 სატოშზე ნაკლები არ შეაქვს. ამას რო ვიცოდეთ, ამიტომ ცოტა სხვანაირად აგიხსნით კიდევ როგორ უნდა გავაკეთოთ. აი ყოველი ერთის აი დაიწყო დროის ათვლა, ჩვეულებრივად ერთი საათის შემდეგ, აი ითვლის დროს, ერთი საათის შემდეგ კიდევ შევიყვანთ კაფჩას და კიდევ მივიღებთ შესაბამისად, მე უკვე რაღაც თავისებურად ეს შეყვანილი მყავს. აი ეხლა ჩვენ ისევ ანალოგიურად ვაკეთებთ, აი Dogecoin რა ვაჭერთ, რომელიც არ არის გახსნილი, generate EOBot-ზე ვაჭერთ ჩვეულებრივად, აი ეს თვითონ გაგვიხსნის ახლა გენერირებას გააკეთებს ჩვენი Dogecoin-ის ადრეს, Dogecoin-ის ადრესის. ანუ იგივეს აკეთებს ეს რაღაც საიტი ცოტა ვერ მუშაობს, რომ უნდა ისე აქ ამ ბრაუზერში ჩემში გავაჩერებ ამას. აი იგივეს გენერატორს, იგივე რაღაცით დავრეგისტრირდებით Dogecoin-ებზე, აი Dogecoin-ებს ჩვეულებრივად იგივე საიტი არის Dogecoin-ის. Free Dogecoin, ესეც იგივე არის, აი განვაახლებთ Mozilla-ში მაქვს ერთ და იგივე იმაში. აი აქ საერთოდ არა მაქვს, ეს მეორე საიტი არის. გადავიტანი ახლა მთავარ ანგარიშებზე და გეტყვით მე სად უნდა წავიღოთ ეს თანხა. ჩვენ სად ვარ ეს ყველაზე მეტად ეს შეგროვილი თანხა სად უნდა განვათავსოთ. აი აქ კიდევ ვაჭერ ამას ხელს. და აი ანგარიშებს თვითონ ჩამირიცხა 11 Dogecoin-ი. 11 Dogecoin-ი თავისებურად იგივე სატოშების, ანუ ეს რამაც 14 Dogecoin-ის ფასმა მოიმატა, ჩვეულებრივად ჩაირიცხა ისეც. აქაც იგივე არის გატანის შესახებ. ჩვენ შეგვიძლია, აი როცა პროფილში შევდივართ, ჩვენ შეგვიძლია მისამართი, აი სად ვრიცხავთ, თუ შევცვალოთ. ჩვენ თუ შევცვლით, ეგ დავაჭერთ აქ, აი ახლა ამ წუთას ჩემ საიტზე მიდის, თუ დავაჭერთ ამას ხელს, შეიცვლება ეს და იმეილით დაუდასტურებთ და შეიცვლება, გადავა იქ, სადაც გვინდა გადავიდეს. ეხლა შემდეგ აქ მოგროვდება სატოშები, სად წავიღოთ, თუ ეობოტზე არ უნდა წავიღოთ, მაშინ უნდა წავიღოთ სადმე სხვაგან. მთავარია ჯერ ეობოტზე როგორ მოიყრება თავი, ეობოტიდან როგორ ხდება გატანა თანხის, ამას გეტყვით კიდევ. ეობოტს არანაირი შეზღუდვა არა აქვს თანხის გატანაზე, აი აქ ჩვეულებრივად თანხის გატანას ვაჭერთ. ვირჩევთ შესაბამის, აი აქ არის შეზღუდვები 100 000 ბიტკოინის 0.0, ანუ 100 000 ბიტკოინის. 0. Litecoin-ის გატანა შეგვიძლია, Litecoin-ის, Litecoin რაღაც თავისებურად წელს, Dash-ის, XPS-ის, ანუ ერთის გატანა შეგვიძლია, აი შემდეგის აქ ყველანაირად 10 Black Coin-ის შეგვიძლია და 100 Dogecoin-ის გატანა შეგვიძლია ამ საიტიდან. აი მივუთითებთ, აქ არის ეგ ჩემი მე გავიტანე ახლა დღეს და სულ აქ ბიტკოინის ადრესზე გავიტანე მისამართზე. ავტომატურად არ მინდა, ჩვენ ვერ შევტანთ და მივცემთ ხელი და აი ახლაც თავაზობს, რომ 900-აც გაგატანილი აქვს. აქ კიდევ შეგვიძლია ხელით, აქ Dogecoin-ებიც გატანილი მაქვს. ანუ ნებისმიერი არანაირად შეზღუდვა არა აქვს. აქ შეგვიძლია ვალიუტის ჩვეულებრივ, თუმცა აქ მას ვაჭერთ, ნუ წინ არ ვიყიდე ის, ჩვეულებრივად აქ ვცვლით და რა ვალიუტაზე ერთმანეთში გადაიცვლება და შემდეგ გაიგზავნება დანიშნულების ადრესზე. აქ თავისებურად ბევრი ხალხი მუშაობს, მინდაც განახოთ ეს სოციალური როგორ მუშაობენ აქ, აქაც დიდი ფული არის, მაგრამ თავისებურად მე არ მომწონს, იმიტომ რომ ძალიან დაბალი პროცენტი აქვს სხვა საიტებთან შედარებით. სხვა საიტებთან ერთ-ერთი, რომელსაც ეხლა მე გაგაცნობთ, აი აქ. აი აქ უკვე ადამიანს როგორი სისწრაფით მინდა ის დაშებს, აი მას რომ სერიოზული აქვს, მოგროვილი აქვს 85, როგორი სიჩქარით მიდის, ჩვენ თვითონაც ვნახოთ. წამში 1 ცენტი არა აქვს, მაგრამ არც ნაკლები აქვს ახლა. შემდეგ ეს ყველაფერი თითქმის გავიგეთ, მერე შემდეგ ეგეთი იყოს. შემდეგ ჩვენ არის შემდეგი საიტი, სადაც იქ ორი მთავარი პირველი Fredocoin და FreeBitcoin, რომელზეც ჩვენ უნდა მოვიპოვოთ. აქ არის კიდევ კრიპტსი, რომელი არის საბანკო, ეს ბირჟა არის მთელი ამერიკა ამაზე არის, აქ სხვადასხვა ჩემი მოპოვებული ბიტკოინ, დარკი, ბლეკკოინები, აი აქ უფრო მეტი აქ მომაქვს. აქაც მომაქვს, იქაც მომაქვს. თავისებურად ამ საიტის ეს არის, რომ აქ ჩვეულებრივად აი FreeBitcoin-იდან აქ ვაგზავნი ჩვეულებრივად 5000 სატოში, იქ 50000 5000 ვაგზავნი, ჩვეულებრივად გაცვლას ვაკეთებ Dogecoin-ზე და Dogecoin-ი ჩვეულებრივად შემიძლია გადავაგზავნო. აქ გატანით ბიტკოინების გატანა ძალიან დიდი არის და ამიტომ გამომაქვს Dogecoin-ები და Dogecoin-ებს ვაგზავნი ისევ e-wallet-ზე. აი თუ თქვენ ამ საქმით დაინტერესდებით, მომწერეთ, პირადადაც შეგეხმიანებით თუ როგორ შეიძლება აქ გაცვლა ჩვეულებრივად ამ საიტზე რეგისტრაციის დროს თავისებური მომწერთ აქ როგორ უნდა სად უნდა დარეგისტრირდეთ, ჯერჯერ როცა შეხვალთ ჯერჯერ შესulis დროს, აი გამოვალ მე ახლა საიტიდან, ახლა ჯერ ერთ რაღაცას აქ ჩვეულებრივად როცა გაცვლა გინდათ, აქ ვაჭერთ ჩვეულებრივად და გაყიდვის ვარიანტი თავისებურად ხდება, ადვილი არის ძალიან. აი როგორც ვიყიდოთ, გავყიდოთ, ჩვეულებრივად, აი ბირჟა არის ჩვეულებრივად და თანხებიც ჩვეულებრივად იცვლება. აი მაგალითად მე ახლა ჩამერიცხა კიდევ ანგარიშებზე ამ წუთას მომივიდა გარკვეულად 21000 რედკოინი, 0.4 ბლეკკოინი და რაღაც თავისებურად ისინი მომივიდა სხვადასხვა საიტებზე. აი ჩვეულებრივად რედკოინი მაქვს 99, დავაჭერ ხელს, აქ ჩვეულებრივად მთავაზობს ამდენს, ანუ 693 ბიტკოინი. აი სატოშს, ანუ დავაჭერ ჩვეულებრივად, ეს გაიყიდება და აისახება ჩემ ანგარიშზე. აი აქ მომეცემა ბიტკოინი ჩვეულებრივად გამომიჩნდება, კიდევ ჩამოვირიცხა რაღაცები. ბიტკოინის ანგარიში. ესეც ამ პროგრამასაც გააჩნია Cloud Miner, მაგრამ ჩვეულებრივ შახტიურული პროგრამა, მაგრამ პროცენტი ძალიან არ მომეწონა აქ, ძალიან დაბალი აქვს, კი შეგვიძლია რომ გავყიდოთ, მაგრამ დაბალი არის. აი ჩვეულებრივად გავაკეთეთ ეს საქმე. აი ახლა ამ საიტიდან გამოვალ და გეტყვით აგიხსნით უფრო ადვილად როგორ შეიძლება. აი უკვე არ ჩანს აქ ეს არ არის, აქ შესვლას მთავაზობს. დავარეგისტრიროთ ახალი, მივცემთ.. ყველაზე მეტი არის, აი ვინ ხარ, პერსონალური სახელი, გვარი, მეილი, ჩვეულებრივ პაროლის რაც გააჩნია, პაროლში უნდა იყოს როგორც მაღალი ასო, ასევე დაბალი ასოც შეიძლება, 8 რვიანი უნდა იყოს და ანუ ერთი ცალი სიმბოლო, ან ტირე, ან რაღაცა ისეთი უნდა გავაყოთ, აი განსაკუთრებული ამ კრიბს ეს გააჩნია ჯანხურად კრიბსი. და მთავარი ახლა აი ეს არის კიდევ შემდეგი არის კრიპტი, ეს არის უფრო მეტი პროცენტ კალკულატორს განახებთ აქ ჩვენ ეს დღე აქ დაცვის დიდი ხანი რომ არ ვაშ დაცვის კაპჩა გამოვიდა, ეს ჩვეულებრივად კაპჩის იყვანა ამ საქმეში ყველაზე დიდი არის, ჩვენ რაშიც ჩვენ გვიხდიან. აი Fredocoin-ზე და Fredocoin-ზე თითო საათი შეიძლება ახლა ბევრი რო არ დაიზაბოთ, სხვა თუ დაგაინტერესებთ ძალიან უფრო მეტიც აი შევალ ახლა აქ კრიბსიც რო განახოთ თავისებურად და ბოლოს მთავარი ჩვენ რაც უნდა გავაკეთოთ იმას გეტყვით. ეს არის კრიბსი, აქ ჩვეულებრივად აქ კილოჰეშებს ვყიდულობთ, შეგვიძლია კალკულატორით განახოთ. კილოჰეში დავუშვათ 100 კილოჰეში რომ ვიყიდოთ ჩვენ, 100 კილოჰეშს ვიყიდით, ანუ ჩვენი მფრევი უნდა 110 000 ბიტკოინი. სატოში, ანუ 0.26 დოლარი უნდა. ის დღეში შემოგვიტანს 191 091-ს, ანუ დღეში. და თვეში შემოგვიტანს ამდენს. აი ეს არის პროცენტი დაახლოებით 100 დღეში არის 1.70. აი დაიანგარიშეთ შემდეგ აქ ამ საიტის ის არ მომეწონა, რომ აქ მინიმუმ გატანის დროს 100 000 აი სატოში მიაქვს გაყიდვა შეგვიძლია თვითონ ნაყიდი პროცენტი, აბა როგორაც უნდა, მაგრამ მიაქვს პროცენტად, ანუ ნაკლების გატანა არ შეგვიძლია. ეს ძალიან 100 000 კი არა, უფრო მეტი მიაქვს. 1 მილიონი სატოში მიაქვს მე მგონი, ამიტომ თუ 100 000 არ მოწონს, ამიტომ არ მომეწონა ამ კრიბსი. თავისუფლად ანუ ეს იმასაც მოწონს, თუ დაგაინტერესებთ აქ არ დაარეგისტრირდეთ, ამის კალკულატორი ეს არის. ეს მუშაობს აქ, როგორ მუშაობს ეს პიროვნება? ეს თუ მოგეწონებათ აქ, ეს არის ბიტკოინ. აი ეს ჩვეულებრივად ძალიან მომეწონა, ეს იხდის 1.68-ს. აი აქ მაქვს ჩადებული 120 000. ჩავდები სხვათა შორის დღეს გარკვეული თანხა დამჭირდა და იქ მთავარი ანგარიშიდან გავიტანე, მაგრამ 120 000 აქ ჩავდები და ძირითადი საქმეები აქედან იმას ვქნი, ეს ორი საიტი მაქვს შექმნილი. სხვადასხვა, ეს უკვე მთავარი ეს ისევ შემოვიტანე გავსინჯე, ეს არის 1.68. საიტი იხდის, მუშაობს კარგად, შემოწმებულია ყველანაირად. მუშაობთ, აი უკვე ყოველ საათში 0, დღეში აქვს 168% გამოვალ და იქ უფრო კარგად ჩანს ამ საიტზე თუ რისი გადავხდელია. ამ საიტზე რეგისტრაცია ძალიან ჩვეულებრივად ადვილია, მთავარია უნდა მიუთითოთ ჩვენი ბიტკოინის ადრესი მთავარი, ანუ მისამართი, ეს ჩვეულებრივად უნდა იყოს ან ეუბოტზე და ეუბოტთან ჩვენ თუ სერიოზულ თანხებს, მერე მთავარ ჩვეულებრივად გადმოვიტანთ, აგიხსნით ყველაფერს, მთავარია ბიტკოინები გამომივრიშავოთ, რაღაც თავისებური მუშაობა ჭირდება. აი ეს არის, აი 0.07%-ს იხდის საათში, დღეში იხდის 1.68-ს. გასაგებია, წარმოიდგინეთ, დაიანგარიშეთ და რომელი ბანკი გადაგიხდით 30%-ს. არც ერთი არ გადაგიხდით, თუ გვექნება 10 ბიტკოინი და მევფიქრე 10 ბიტკოინი 2000 დოლარამდეა, ნამდვილად მე ამას არ ვამბობ, რომ აქ თქვენ სადმე ფული ჩადეთ ან რაღაც. დაიანგარიშეთ, შეხედეთ, გიზურვებთ წარმატებებს, აი აქ დავრეგისტრირდეთ, ფული ჩავდოთ, მერე გამოიანგარიშეთ, როგორ დღეში ამდენს მოგვცემს, სრულიად უფასოდ მივიღებთ ბიტკოინებს, მე როგორც განახე წეღან ბირჟის იმაზე სხვადასხვა კრიპტოვალიუტის მოპოვების საიტებსაც მოგაწვდით, სხვადასხვა რაღაცეებსაც მოგაწვდით, ყველაფერს თავისებურად შევქმნით, აი გავთიშოთ ახლა ეს რაც ასათიშია და თუ დაგაინტერესებთ, მომწერეთ, აი პირადად, აი აქ. ვიდეოს ქვეშ იქნება ყველა ლინკი დადებული სარეგისტრაციო, თქვენ შეგიძლიათ იფიქროთ, რომ რეფერალური არის, რეფერალურად თქვენ თუ ჩემი რეფერალი იქნებით, მე უფრო მეტად რაღაც გარკვეული თქვენ არაფერი არ დაგაკლდებათ, მეც ვიღაცის რეფერალი ვარ, არაფერი არ დაგაკლდებათ, პირიქით საქმეში დაგეხმარებით, წინ გაგიძღვებით და აგიყვანთ როგორც ჩვეულებრივად თვეში $300 თავისუფლად, აი ყოველ საღამოს რაღაც Facebook-ში იქნებით თუ რა ვიცი ოდნოში, შეიძლება ვიღაცამ ითამაშოს, არა აქვს წლოვანება არა აქვს შეზრდული, მოაქვს განვითარდება და ჩვეულებრივად მივიღებთ ფულს. ეობოტი შეიძლება ძალიან რაღაც ეს უკვე ბავშვურს ვუძახი მე, ეობოტის პროცენტები არ მომწონს გადახდის მაჩვენებლები, კი აქ ნამდვილად შოულობს ადამიანი ფულს, მაგრამ ეს ამის პროფილი არის, ქმნის ჩვეულებრივად აი რა პროცენტები აქვს, სად აქვს, მაგრამ მე ძალიან ბავშვური მიმაჩნია, უბრალოდ ციფრები დარბის, მაგრამ იმდენ თანხას არ იძლევა. გისურვებთ წარმატებებს, მთავარია შეყვნათ, ვინც დაინტერესდება, მომწეროს, დაინტერესდეს, მე აქ დავტოვებ ჩემთან დასაკავშირო, ან თქვენაც შეხედავთ და დავიკავშირდით, ვიმუშაოთ ერთად, გავაკეთებთ, ასევე თუ ეუბოტი დაგაინტერესებთ უფრო მეტად, შემიძლია რამოდენიმე დოგკოინს დასაწყისითათვის საჩუქრადაც გამოიგზავნით, 50 დოგკოინს მომწერეთ, მაილს დავტოვებ ვიდეოს ქვეშ, ჩვეულებრივად ჩემ მეილზე მომწერეთ, თქვენ რომ დაგერეგისტრირდებით, რომ მე თქვენი რეფერალი ვარ და ეუბოტზე თუ გაგაინტერესებთ 50 დოგკოინს, dogs, 50 dogs გამოგიგზავნით, რომ საქმე დაიწყოთ, მაგრამ მე უფრო გირჩევთ, რომ უფრო მეტად ჩვენ დავრეგისტრირდეთ კრიპტზე. არა, კრიპტზე არ კრიპტზე, რა მინდა, სკრიპტზეც არ მინდა, BTC bitcoin, BTC 24-ზე. აი ეგ მთავარი ეს არის. ეგ რეფერალური სირკებიც მოყვება ჩემი, და არ ვიცი. გისურვებთ წარმატებებს. კარგად ბრძანდებოდეთ, უღრმესი მადლობა.